Amira Kharshiladze 15 წელია მეწაღედ მუშაობს. მისი ყოველი სამუშაო დილა რადიო ჰარმონიასთან ერთად იწყება. Როგორც თვითონ ამბობს, საქმე ასე უფრო უადვილდება. Მუსიკის თანხლებით სამუშაო პროცესი ნაკლებად შრომატევადია და არც დროში გაწელილი. Მას უსტად იცის, რომ ყოველ დილას განწყობის ამაღლების მიზნით მისი რადიო მიმღები FM მასა და 5-ზე უნდა მომართოს. Gilit მოსვლისთანავე ჩავთავ რადიოს და უსმენ რადიო ჰარმონიას. ძირითადად ქართულ სიმღერებს ვანიჭებ ოპერატორსობას. Მე რასაც უსმენ ყველაფერი მომწონს და რაც დაემატება უკეთესი ახლა. რასაც საუკეთესოს მოვისმენთ, კარგია ჩვენთვისაც და მსმენელისთვისაც. Amira Kharshiladzis მსგავსად რადიო ჰარმონიის აქტიური მსმენელები სხვადასხვა ასაკის ადამიანები არიან. ძალიან დიდი სიამოვნებით უსმენ ამ გადაცემას, ძალიან კარგი გადაცემაა, ინფორმაციაც მგონი კიდევ და უკეთესია და დიდი ყმაყოფილი ვარ. გისურვებ კიდევ უფრო გამოჯობესებას ამ გადაცემის, უფრო კაი ინფორმაციის მოპოვებას და უფრო კაი სიმღერების ჩართვას უფრო მეტად ქართულებს. რადიო ჰარმონიას უსმენ, სულ უსმენ და ძალიან კარგი გადაცემაა. რადიო ჰარმონიასთან არანაირი შენიშვნა არ მაქვს, ძალიან მომეწონა რომ რადიო ჰარმონია დასახელდა ერთ-ერთ საუკეთესო რადიო არხად და წარმატებებს გისურვებს, გაიხარეთ. ტაქსი მსგავსი ვარ, კი ბატონო. უსმენთ, ძალიან გვიხარია რომ კარგი მუსიკებია, კარგი სიმღერებია და იყოს ჰარმონია და იყოს უკეთესი სიმღერები კიდევ და მეტი და მეტი. Radio Harmonis popularoba ro magalia amas radio auditoris utqoti qulebis shedegebit moqmobs. Igi Tennessee's litsenziis mflobeli Market Intelligence Kaukasusma USAID-is dafinansebit ganakhortsela. Gamokitkhvam Tbilisi's garda kveqnis 11 khalaki moitsva. Matchoris Foti, Kutaisi, Rustavi, Batumi, Gori, Zugdidi, Samtredia, Khashuri, Telavi, Akhaltsikhe da Lagodekhi. Shedegebis mikhadvit Harmonia ert-ertis smenadi radioa. Radio Harmonia mauzqoblobs FM-as da 5 xireze. იგი სამეგრელოგურის რეგიონში მოწყობლობს და კვლევების შედეგებმა აჩვენა რომ საკმაოდ წარმატებული რადიო სადგურია. 6-თვიანი კვლევების შედეგებმა აჩვენა რომ თუ კვლევის დაწყებამდე სმენადობა იყო 49%, ამ 6 თვის შედეგად გამოვლინდა ის რომ სმენადობა არის მზარდი და მისი ამდროინდელი მაჩვენებელი 59%-მდე გაიზარდა, რაც ჩვენ სტიმულს გვაძლევს იმისას, რომ ჩვენ ერთგულს უმენელს მეტი საინტერესო სიახლეები შევთავაზოთ. რამდენიმე კვირა არაც რადიო ჰარმონიის საინფორმაციო სამსახურმა მუშაობა განაახლა. შაბათკვირის გარდა ადგილობრივი სიახლეებისა და ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ქრონიკას FM მასა და 5-ზე ყოველ 2 საათში ერთხელ მოისმენთ. რადიოების უწყვეტი კვლევის შედეგებმა აჩვენა, რომ საქართველოს მოსახლეობის თითქმის 90%-ი დაახლოებით 84% რადიოს მსმენელია. რაც შეეხება ფოთს, რადიო ჰარმონიის სმენადობა ბოლო 6 თვის მანძილზე საკმაოდ გაზრდილია და პროცენტული მაჩვენებლებით მან 58% შეადგინა. ჩვენი გუნდისთვის ეს ძალიან სასიხარულოა, თუმცა თვითდამშვიდების საშუალებას ნამდვილად არ გვაძლევს. Da ორიენტირებულები ვართ არა თუ მიღწეული შედეგის შენარჩუნებაზე, პირიქით მის გაუმჯობესებაზე. Ამ ეტაპზე თქვენ იცით, რომ რადიოში ახალი ამბების წარმოება განახლდა, ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვაწვდით ჩვენს ერთგულ მსმენელს, როგორც ქალაქის, ასევე რეგიონის და რესპუბლიკის სიახლეებს. რადიო ჰარმონიის დირექტორის მამუკა ფაჩულიას განცხადებით, კვლევის შედეგები იმ მხრივაც ღირებულია, რომ მნიშვნელოვან დემოგრაფიულ ინფორმაციას გვაწვდის. სმენელთა სქესის, ასაკის, დასაქმებისა და ეკონომიკური სტატუსის შესახებ. ეს ინფორმაცია მომავალ პროექტებზე მუშაობისას გათვალისწინებული იქნება. რადიო ჰარმონია არის რადიო თავისუფლების პარტნიორი რადიო სადგური, ასევე ის არის რეგიონალურ რადიო სადგურთა ქსელის ჯერენის ერთ-ერთი დამფუძნებელი რადიო სადგური. კვლევის შედეგებმა აჩვენა ის რომ თუ რა ასაკის და რომელი სქესის ადამიანები უსმენენ ჩვენ რადიოს და რომელ საათებში უსმენენ, აქედან გამომდინარე ჩვენთვის უკვე ნათელია თუ რა დროს დღის რომელ მონაკვეთში თუ რომელი კატეგორია გვისმენს მსმენელს.
რადიოში ცხელი ხაზიც მოქმედებს. 22:00-ზე ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ნებისმიერი სახის ინფორმაცია დატოვოს. ჩატარებული კვლევის მიხედვით, საქართველოს მოსახლეობის თითქმის 94% რადიოს მსმენელია. რადიო ჰარმონია FM 105-ზე თქვენი განწყობის ამაღლებისთვის ზრუნავს და მრავალი ახალი პროექტის განხორციელებას გეგმავს. Because it's